PMG. Ras უკავშირდება საწვავის ფასების უკანასკნელი გაზვირება, რომელიც 2-დან 5 თეთრამდე დიაპაზონში მერყეობს. ნატო პროდუქტების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე მატების ერთ-ერთ მიზეზად საერთაშორისო ბაზარზე ფასების ზრდა სასახელებს, საქმის კურსმა შეფასებები კერძოს კომპანიებსაც სთხოვა. ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტში ვნახავთ დეტალებს. რეგულა საწვავი გაზვირდა 7 თეთრით. რო ასხავ პრემიუმს მაგალითად 2.30-ად, ეხლა 2.35-ია. ბენზინგასამართ სადგურებზე საწვავზე ფასის მატება ყველაზე ადრე მძღოლებმა შეამჩნიეს. რამდენიმე დღეა საწვავი გაძვირდა როგორც ბრენდირებულ, ისე არაბრენდირებულ საცალო ქსელში. ზრდამ დაახლოებით 2-დან 5 თეთრი შეადგინა. როგორც ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში ამბობენ, მიზეზი საერთაშორისო ბაზარზე ნავთობზე ფასის ზრდა და ბოლო პერიოდში დოლართან მიმართებაში ლარის გაუფასურება. ბოლო თვენახევრის განმავლობაში მსოფლიოს წამყვან ბირჟებში ბარელი ნავთობის ფასი $64-66-დან $75-მდე გაიზარდა. როგორც ნავთობი იმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელი აცხადებს, 2014 წლის ნოემბრის შემდეგ ასეთი მაღალი ფასი ჯერ არ დაფიქსირებულა. ფაქტორი ორივე ფაქტორი მიმდინარე ეტაპზე, ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, ჩვენთვის არის საკმაოდ უარყოფითი. ფასიც იზრდება, ლარიც უპასუხდება და ამ ფაქტორმა გამოიწვია ის, რომ რამდენიმე დღის უკან მოხდა ფასების კორექტირება გაზდა კერძოდ არაბრენდირებულ გასამართსადგურებზე, რიგ გასამართსადგურებზე ფასმა მოიმატა საშუალოდ 5 თეთრით. რაც შეეხება ზოგიერთ ბრენდირებულ გასამართსადგურებზე, საშუალო ფასების მატება დაფიქსირდა სადღაც 2 თეთრის ოდენობით. მათ ვისაც საწვავზე ფასი არ გაუძლია, აცხადებენ, რომ თუ საერთაშორისო ბაზარზე ნავთობზე ფასის ზრდა გაგრძელდა და ლარი დოლართან მიმართებაში მყარ პოზიციებს ვერ შეინარჩუნებს, მათაც მოუწევთ საწვავზე ფასები გაზარდონ. ჩვენ ამ ეტაპზე არ გაგვიზრდია საწვავის ფასი, თუმცა ეს ყველაფერი ესე თუ გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ჩვენი მარაგები ჩამოიწურება და ახალი იმპორტის განხორციელების დროს საწვავის თვითღირებულება ბევრად მაღალი იქნება, ვიდრე ამ ეტაპზე. შესაბამისად, სავარაუდოდ, თუ ეს ყველაფერი ესე გაგრძელდა, მოიმატებს ჩვენთანაც, რა თქმა უნდა, საწვავის ფასი სავარაუდოდ 5 თეთრამდე ალბათ. საწვავის საშუალო საცალო ფასები ბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებზე ასე გამოიყურება. რეგულარის ტიპის საწვავი 2.9 თეთრიდან 2.24 თეთრი ღირს. პრემიუმის ფასი 2.24 თეთრიდან 2.34 თეთრია. რაც შეეხება სუპერის ტიპის საწვავს, მისი შეძენა საცალო ქსელში 2.37 თეთრიდან 2.59 თეთრად არის შესაძლებელი. თუ საწვავის ფასზე მოქმედი ინდიკატორები კვლავ შეიცვლება, ნავთობიმპორტიორები ამბობენ, რომ საწვავზე ფასების მატების მორიგი ტალღა გარდაუვალი იქნება.